Туристული организациებისა და სასტუმროების პერსონალისთვის რუსულ ენაში უფასო ტრენინგები ტარდება. Რუსეთის ფედერაციის ხალხთა მეგობრობის უნივერსიტეტის ლექტორები ტრენინგის მონაწილეებს რუსულ ენაზე ტურისტებთან კომუნიკაციისთვის საჭირო ტერმინოლოგიას ასწავლიან. Მონაწილეებს ასევე დაურიგდებათ შესაბამისი ლიტერატურა, გადაეცემათ სერტიფიკატები. Პროგრამის მიზანი რეგიონში რუსულენოვანი ტურისტების რაოდენობის გაზრდა. Ტრენინგი საქართველოს საქველმოქმედო ფონდ წყაროს და რუსეთის ფონდ რუსკი მირის მხარდაჭერით სასტუმრო ჩაუში 2 აპრილის ჩათვლით ჩატარდება. Თბილისში ჩატარდა მრგვალი მაგიდა, სადაც განიხილეს აი რუსული ენის სწავლების პრობლემები და იყო გამოტანილი აზრი, რომ ტურიზმის სფეროში გვჭირდება რუსულენოვანი სპეციალისტები. რუსულენოვანი ტურისტების ჩამოსვლა ფერხდებოდა იმის გამო, რომ არ ქონდათ კომუნიკაცია პერსონალთან, სასტუმროების პერსონალთან და თავისთავად სახელმწიფო ბიუჯეტი კარგავდა გარკვეულ თანხას. ამის გამო გადაწყდა, რომ ჩაგვეტარებინა ეს ტრენინგები. მე ვფიქრობ იმ ფონზე, როდესაც 2016 წლის სეზონისთვის ველოდებით რუსულენოვანი ტურისტების მოზღოებას, ასე ვთქვათ, ამ ეტაპისთვის აუცილებელიც კია, რომ საქართველოს ბათუმის სასტუმროების წარმომადგენლებმა მიიღონ რუსულენაში გადამზადება და თუნდაც ეს კულტურული ურთიერთობები გაცვლი იქნეს ამ ტრენინგების სახით. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова